გამარჯობა, ტელერადიო კომპანია ობიექტივის პირდაპირ ეთერში ვიწყებთ ინტერაქტივს. მე ვარ ჟურნალისტი ილია ჩაჩიბაია. ჩემი პირველი ეთერია 2025 წელს. ჩვენს ძვირფას მაყურებლებს და რადიო მსმენელებს გილოცავთ შობას, გილოცავთ ახალ წელს, გისურვებთ ყოველივე სიკეთეს, სიხარულს, ჯანმრთელობას და ჩვენი ქვეყნის წარმატებას. ეს არის ყველაზე მთავარი, რაც სჭირდება დღეს ადამიანს დამეთანხმებით. ნომერზე 557-88-55-88 უკვე შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ. რაც შეეხება ინტერაქტივის დღევანდელ თემას. საახალწლო დღეებში, დედაქალაქის ცენტრში და სხვა დიდი ქალაქების ცენტრშიც ჩვენ ვიხილეთ არნახული რაოდენობის უცხოელი. პრაქტიკულად ინდოეთის და არაბეთის მოქალაქეებმა მოახდინეს თავისუფლების მოედნის გადავსება. მათ გადაკეტეს აგრეთვე რუსთაველის გამზირი, მსვლელობები მოაწყვეს და ასე ვთქვათ, წარმოუდგენლად კარგად დავინახეთ მასშტაბები იმისა, თუ რა ოდენობის უცხოელია შემოსული საქართველოში. ამ კადრებს, უახლეს კადრებს, რომელიც გადაღებულია ბოლო დღეების განმავლობაში თბილისში, ჩვენ საუბრის პარალელურად ნახავთ. ზოგიერთი კადრი ბათუმიდანაც არის, ახლა კი იუსტიციის სახლი ჩანს თბილისის, ესეც საახალწლო დღეებშია გადაღებული. ქართველი იქ თითქმის არ არის. მოკლედ, ინტერაქტივში ვსვამთ ასეთ შეკითხვას. თქვენი აზრით, რატომ ახალისებს ქართული ოცნება უცხოელი მიგრანტების მიერ ქვეყნის ნელ ოკუპაციას? რა არის ამის მთავარი მიზეზები? ეს გავაანალიზოთ ერთად დღევანდელ გადაცემაში. მივიღეთ ინდური და არაბული ახალი წელს თბილისის ქუჩებში და ბათუმის ქუჩებში და დიდი ქალაქების ქუჩებში. ეს კი უკვე კვლავ თბილისია. ირანის მოქალაქეები მართავენ ამჯერად აქციას. ირანის მოქალაქეები თბილისში მართავენ აქციას. მე არ ვიცი რა იყო სათქმელი, თუმცა გარკვეულწილად ვიცი ისინი უერთდებიან ირანში მიმდინარე პროტესტის მოთხოვნებს, მაგრამ ფაქტია, რომ თბილისი უკვე იქცა ისეთ ქალაქად, სადაც უამრავი უცხოელია, რომლებიც საკუთარი მოთხოვნებით აქციებსაც კი აწყობენ. რამდენად დამღუპველია ეს პროცესი, რაც გრძელდება, რამდენად დამღუპველი იქნება ამ ყველაფრის ფონზე არაბული ქალაქების მშენებლობა და ეს ბატონი ახლა სარეკლამო რგოლში, რომელიც ჩანს კადრში, საუბრობს, რომ ჩამოდით საქართველოში, ბათუმში შეიძინეთ უძრავი ქონება და გამარტივებული წესით მიიღეთ მოქალაქეობა. სხვა ასეთ ვიდეო რგოლებსაც ვნახავთ გადაცემის მსვლელობის პარალელურად. ძალიან ბევრი მასალა შევკრიბე მე სპეციალურად ინტერაქტივის მაყურებლებისთვის. რადიო მსმენელები სამწუხაროდ ვერ ნახავენ, თუმცა დარწმუნებული ვარ გადაახვევენ და შემდეგ იხილავენ. პირველი ზარია, გისმენთ, რატომ ახალისებს ქართული ოცნება ნელ ოკუპაციას მიგრანტების მიერ ქვეყნისა? გესმით ჩემი? გაითიშა სამწუხაროდ. შეგახსენებთ სტუდიის ტელეფონის ნომერს 557-88-55-88 ინდური და არაბული ახალი წელი თბილისის ქუჩებში. რატომ ახალისებს ქართული ოცნება მიგრანტების მიერ ქვეყნის ნელ ოკუპაციას? ეს არის ჩვენი კითხვა. გამარჯობა, ეთერში ხართ. დედა, ისმის ჩემი ხმა. თქვენი ხმა ისმის, დაიწყეთ. ჩემი აზრი ასეთია. ტელევიზორს გამოურთეთ ხმას. შეიძლება. ტელევიზორს გამოურთეთ ხმა, გთხოვთ ძალიან. კარგით, ხელახლა დარეკეთ და ტელევიზორს გამოურთეთ ხმა. სხვა შემთხვევაში ჩვენ ვერ დავამყარებთ კომუნიკაციას. არ არის საკმარისი, რომ ხმას დაუწიოთ ან მოშორდეთ. უბრალოდ ტელევიზორის ხმა უნდა გამორთოთ მაშინვე, როგორც კი თქვენი ზარი ეთერში გამოვა. მორიგი მაყურებელია ხაზზე, თუ რადიო მსმენელი, გისმენთ? ალო. გამარჯობა, გისმენთ? გამარჯობა ბატონო. დიახ. თქვენი და ნაცების აზრებში განსხვავებას ვეღარ ვხედავ. რატო დაუკავშირდით ასე ერთმანეთს ყოველნაირად? თქვენ მოგწონთ ქალბატონო, რომ მიგრანტების მასიური შემოდინებაა საქართველოში, გავიგე, გათიშა მაყურებელმა თუ რადიო მსმენელმა, ეს არის ხელისუფლების პროპაგანდა, რომელიც ამბობს, რომ ვინც არაბული ქალაქების წინააღმდეგია, ვინც მიგრანტების შემოდინების წინააღმდეგია, ქართული მიწის გაყიდვის წინააღმდეგია, ყველანი ნაცები ხართო და აგენტურაო და შემოგზავნილებიო და თვითონ რომლებიც ყიდიან ქართულ მიწას, ყოფილან ეს გამყიდველები პატრიოტები, ასეთ პროპაგანდას აწარმოებენ. გავიგეთ, გასაგებია, თქვენ ხართ
ოქროები, თქვენ ხართ პატრიოტები და ნაცებს ეძახით ყველას, ვინც საქართველოს ინტერესებს იცავს. და სინამდვილეში მთელი ნაციონალური მოძრაობა თქვენს რიგებში გყავთ გადაყვანილი. მიუმართავ ქართული ოცნების პროპაგანდისტებს. ესეც სახეზეა, ესეც ვიცით. ზარია ეთერში გისმენთ? დიახ, მოგესალმები. მოგესალმებით. მეც გილოცავთ. ესე იგი, რა ხდება იცი? აი, უშხო ხალხი რომ ჩამოა. ეს თავისუფლების მოედანია, გადაკეტილი უცხოელებით, თბილისია. არჩევნებში და ყოველი ახალი არჩევნების მოსვლა გიტარიდან ელიტაში იქნება. სამოვნებაში იქნებიან გარანტირებული ექნებათ ადგილები და მეტი ახლა რატუხებს მაგეთ სამშობლო არ უყვართ. ხო და ხალხი არ უყვართ, არ ეცოდება, არ ებრალება. მარტო თავისთავი იციან, ბასკირეთი შვინიან და მეტი ახლა კონადათ მასი არ ეხსნება. აბა ახლა ვინც მოყვარეს არეგებს, იგი თავისამ მტერია და მიხდებიან ბოლოს რაფერ უბრუნდებათ. ეს არანორმალურია, სულელური საქციელი თვითონ მაგეს, მარადიული ადამიანები კარა, პლანეტაც არა მარადიული. მადლობთ ქალბატონო თქვენ ზარისთვის. თვითონ რომ დაუბრუნდებათ ცუდად ეს ბოროტის საქმეები, ეს ფაქტია, მაგრამ ამასობაში ქვეყანაც ზარალდება, ეს თბილისია, ვიმეორებ. არაბებით, ინდოელებით და სხვადასხვა ქვეყნების მოქალაქეებით გადავსებული თავისუფლების მოედანი. საახალწლო დღეებში. აი მივიღეთ ინდური და არაბული ახალი წელი ქუჩებში წელს. რა არის თქვენი სათქმელი, თქვენი რეაქცია ამ კადრებზე, რასაც ხედავთ, ესეც თავისუფლების მოედნის მიმდებარე ტერიტორიაა. და როგორ ფიქრობთ, რატომ ახალისებს ქართული ოცნება უცხოელი მიგრანტების მიერ ქვეყნის ნელ ოკუპაციას? რა არის ამის მიზეზი? ზარია ეთერში გისმენთ? გამარჯობა, გისმენთ? სამწუხაროდ როგორ მისმენ, როცა საუბარი დაიწყეთ. ტელევიზიაში სხვა რაღაცა. კარგი, დავემშვიდობოთ, მე ვითხოვე რომ ტელევიზორს ხმა გამოვურთეთ, როგორც კი ზარი გამოვათქო და მაინც ტელევიზორი გაქვთ როგორც ჩანს ჩართული. ჩვენ ბევრი ახალი მაყურებელი და რადიო მსმენელი გვიერთდება და მათთვის ვიმეორებთ მუდმივად რომ გამოვურთონ უნდა ტელევიზორს ხმა, თუ სურთ ეთერში საუბარი. სხვა შემთხვევაში კომუნიკაცია ვერ შედგება. მორიგი ზარია, გისმენთ? მოგესალმები და გილოცავ ყველა ჩავლის დღესასწაულებს და დამდეგ ახალ წელს, რომელიც იქნება 13 ღამე, ანუ 14-ში. გაგვიჩნდება ბედნიერი ახალი წელი. დიდი მადლობა, გილოცავ. აი, ახალ წელს ეგრე არ იქნება. ხო და ეს მთავრობა იმიტომ ახალისებს უცხოელების ოკუპაციას და დამკვიდრებას მასონებთან არიან ცვილო შეკრული და მასონი მამების დავალებას ასრულებენ. აი ამ კადრებს რომ ხედავთ, რა არის თქვენი რეაქცია? აი ამ კადრებს რომ ხედავთ, უცხოელები სავსე თბილისს. რეაქცია და მოქმედება ქართულმა ხალხმა უნდა ამოიღოს ხმა, გამოვიდეს და გააპროტესტოს. მაგრამ 1400 და 2000 კაცი ვერუშანი საბძაფეს უნდა გამოვიდეს ძალიან დიდი ნაკადი. გამიგენ შულოჩენცებზე კარგად იცი. დიახ. და მე დაიხერხეს ეს მთავრობა უკან. სხვა გამოსავალი არ არის. ხო ხედავთ რა ხდება, ეგეთი ბაირამობენ ჩვენ სახლებში ზინდან. უმოქმედოთ. მოქმედება, საჭირო მოქმედება და არა მარტო ლაპარაკი. მადლობა დიდი. მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ კადრები რომელიც ჩვენი საუბრის პარალელურად გადის ეს არის უახლესი კადრები გასული რამდენიმე დღის განმავლობაში შევაგროვე მე სპეციალურად ჩვენი დღევანდელი გადაცემისთვის თბილისშია გადაღებული ზოგიერთი ბათუმშიც ქალაქი რომელიც საახალწლოდ გადაივსო უცხოელებით ცენტრი განსაკუთრებით უფრო თვალშისაცემი გახდა ცენტრში ეს ამის თქმა მინდა მასშტაბები თავისუფლების მოედანი გაავსეს რუსთაველის მოედანი გადაკეტეს 5-5-7-88-55-88 რა არის ქართული ოცნების მიზანი, როდესაც საზღვრებზე კონტროლი არ არსებობს, მიგრანტების გაძევება ქვეყნიდან სათანადო მასშტაბებით არ მიმდინარეობს. რატომ ხდება ეს პროცესი? რატომ არის გახსნილი ჩვენი საზღვრები თქვენი აზრით?
ყველა მსურველისთვის, ვინც შემოსვლას დააპირებს. ზარია ეთერში გისმენთ? ალო, გამარჯობა შვილო ილია, გილოცავ. გამარჯობა. ყველა რაც კი არსებობდა ეხლა ამ წელს, ყველაფერს გილოცავ და სუქსიკეთე სიხარული ბედნიერება თქვენს და თქვენ ოჯახებს და საქართველოსაც. დიდი მადლობა. ეხლა მინდა გითხრა. მოდით ყურადღებას ნუ მივაქცევთ ამ თავრობას, რომ ჩვენ ნაციონალები ვართ, ისა ვართ, ესა ვართ, ყველა. თვითონ არიან ნაციონალები, აღარ ვაქცევთ ყურადღებას, 95% ნაციონალი ყავთ. ნაციონალები აღარ არსებობენ. თუ არიან სულ ახალგაზრდა ქუჩაში რომ გადან, იმათ არც ნაციონალები აინტერესებს, არც არავინ არ აინტერესებს. ეხლა ერთი რამე მინდა გითხრათ. რომ გამოვიდით ჩვენ, ესე იგი აქცია რო იყო, აღარ გრძელდება ეს აქცია. რაღაცა დღეები დავთქვათ და გამოვიდეთ იმ დღეებში. ან შაბათი, ან კვირა, ან ორშაბათი. იმიტომ რომ ერთი დღე აქციით არაფერი დღეს უმოვიდა 2000 კაცი, ხვალ მოვა 4000 კაცი. და გაიზრდება ასე. ეს რაღაცა პატარა აქცია იყო და მithon არაფერი არ მომხდარა. დიახ. ეს უნდა იმასავდა და ძალიან ამთო ამას ნუ არ მიაქცეთ ყურადღებას რომ ესენი სპეციალურად ჩვენ გვეუბნებიან რომ ნაცები ვართ რომ ამაზე ვილაპარაკოთ. დიახ. ყველა ქუჩაში ვინცაც გას ყველა ნაცები ვართ. მადლობა. შიერია ყველა ნაცია. ხო, აი ასეთ პროპაგანდას აწარმოებენ და სინამდვილეში ვიმეორებ კიდევ ერთხელ 95% დეპუტატების, მინისტრთა კაბინეტის წევრების, მერების, გამგებლების, საკრებულოს დეპუტატების 95% ნაციონალური მოძრაობიდან არის პორტირებული. გააქრა ის ნაციონალური მოძრაობა, ყველამ დატოვა ის ნაცები. გადმოსული არიან ქართულ ოცნებაში უკვე. და ესენი რომ სხვას დაუძახებენ, ნაცები ხართო. აი, სად არის აქ ცინიზმზე, ყველაზე დიდი ცინიზმი ეს არის. თქვენი აზრით, რატომ არის ახალისებული ქვეყანაში მიგრანტების მასიური შემოდინება? მივიღეთ არაბული და ინდური ახალი წელი ქუჩებში, რა განცდა გაქვთ, რა ემოცია გაქვთ, როდესაც ამ კადრებს ხედავთ, რაც ეთერში გადის, ვიმეორებ, საქართველოშია ყველა ეს კადრი გადაღებული და არის ბოლო დღეების განმავლობაში მოწოდებული ჩვენთვის. ზარია, გისმენთ? ალო, გამარჯობათ. გამარჯობა, ეთერში ხართ. ამაზე უნდა იყოს საკანონმდებლო კანონი მიღებული. დიახ. სად გაგონილა რომ სტუმარი ოჯახში რო შემოვა თავისი წესები დაგიტკი. აქედან გამომდინარე სამწუხაროდ გაითიშა. გეთანხმებით, ჩემო ბატონო, ყველა უცხოელი, რომელიც საქართველოში ჩამოდის, ითხოვს, რომ ჩვენ მოვერგოთ მათ ტრადიციებს, მათ გავუხსნათ სასტუმროები, რესტორნები, მათ ენაზე ვილაპარაკოთ. წარწერები ქართული აღარ არის. ხედავთ, რომ უბნები გაჩნდა უკვე საქართველოში, თბილისში მათ შორის, სადაც ქართული ლაპარაკი არ ისმის, რესტორნები, სასტუმროები, წარწერები, ყველაფერი უცხოურია, არაბული იქნება ეს თურქული თუ სხვა, ახლა უკვე კვლავ არაბული უბნები ჩნდება, ინდური უბნები ჩნდება. გაივლი ზოგიერთ უბანში და ქართულს ვერ შეხვდები, ყველა ინდოელი, პაკისტანელი, ბანგლადეშელი ან არ ვიცი. ცუდი გზით მივდივართ და ამ ყველაფერს ხელს რომ უშლიდეს ხელისუფლება, რაღაც სურათს დავინახავდით, რაღაც ნიშნები იქნებოდა. ამდენი მიგრანტი არ იქნებოდა საქართველოში, მაგრამ პირიქით ყოველ დღე, ყოველ ახალ წელს აი მსვლელობები მიდის და ხედავთ რომ უფრო და უფრო მეტნი არიან. თქვენი აზრით, რატომ ახალისებს ქართული ოცნება ამ ყველაფერს? როდესაც ჩვენ გვეუბნებიან თუ არ გვეთანხმებით, წადითო ქართველებიო. სამაგიეროდ სხვები შემოყავს უცხოელები. და ეს არის ფეოდალიზმი. ქართველზე ვერ ბატონობენ მარტივად და ამიტომ უნდა ჩვენ გავყარონ, მოგვიშორონ, ან გაგვაჩუმონ. და არაბზე და ინდოელზე ალბათ უფრო მარტივად მოახდენენ ზეგავლენას. ვისაც ეტყვიან, იმას შემოხაზავენ არჩევნებში მოქალაქეობას რომ ისცემენ, ბოლოს ისინი და იქნებიან მარადიულად შეხმატკბილებულები. ზარია ეთერში, გისმენთ? გამარჯობათ. გამარჯობა. გილოცავთამდე გახალწევთ. მეც გილოცავთ. ჯანმრთელობას და მთელ საქართველოს უსურვებ ქართველობას და კარგ მომავალს. დიახ, დიდი მადლობა. მეც გილოცავთ დიდი პატივისცემით. გაიხარეთ. რა შეიძლება ამ ფაქტთან დაკავშირებით რომ თქვა? ეს არ ამგონია მე ახალი პროექტი, ეს იქნება წლების წინ ჩადებული პროექტი. დიახ, წლებია. რომელშიც არის
დიდი ფული ჩადებული, აქ არის დიდი მიზანი იმისა, რომ ჩვენმა ისტორიულმა მტრებმა აღიდგინონ საქართველოში მემკვიდრეობა და ამას ქართველი ერის მოყვარული მთავრობა არ დაუშვებს, თუ მას ქართველი ერი და თავისი სამშობლო უყვარს. მე კიდევ მქონდა რაღაცის იმედი, მაგრამ ხედავთ რომ ძალიან ცუდად მიდის მდგომარეობა. როგორ შეიძლება 2 მილიონი ქართველი სხვაგან იყოს გასული იაფმუსახელად და შენ ქვეყანაში ცეკვავდნენ სხვა ქვეყნის მოქალაქეები. და ამბობ თავრობა რომ მე საიდან დავასაქმო 2 მილიონი ადამიანიო. მაშინ აგინდა ხელისუფლებაში რომ მოდიხარ, წადი და იყავი ბიზნესში. ხელისუფლების მოვალეობაა რომ მან თავისი ქვეყნის თითოეული მოქალაქე უნდა დაასაქმოს და უნდა უზრუნველყოს ისინი სოციალური პირობები. როგორ შეიძლება ამდენი უცხოელი ქვეყანაში თუ შემოდის მას გასაზღვრული დრო უნდა ქონდეს და უნდა მიდიოდეს ისე უკან. როგორ შეიძლება ამ პატარა საქართველოში ამდენი გაურკვეველი ხალხი შემოდიოდეს და სახლდებოდეს და ამის შემდეგ მთავრობა მე მეუბნება რომ საქართველოს ასწენებს და ეკონომიურად აძლიერებს ქართველ ხალხს. როცა რომ საქართველოს უკვე დაემკვიდრა სხვა ტომები. აქ სულ სხვა მიზნებია განსაზღვრული, კერძოდ ვერაფერს დავამტკიცებ, მაგრამ ძალიან ბევრი ვერსია მაქვს და ეს მომავალში რას მოუტანს საქართველოს ქართველს და ქართულ მიწას ეს კაცმა არ იცის. ამისათვის ქართველმა ხალხმა უნდა ვიაზრონოთ. მე ვერ წარმოვიდგენია მთავრობა როგორ უშვებს ამას, რას გვისკვეთ ვიკეთებენ ამას, კაცო რა უბედურება არის ეს? რა უბედურება არის ეს? საქართველოში ქართველის ადგილი აღარ დარჩა და გადაგვასწრებს ვიღაცა უცხო ტომების თავზე და ჩაღმარხის მიწაში ასე გამოდის. ვინ არიან ესენი კაცო? ჩვენ ნუტუ ქართველები აღარ დავჩით ამ ქვეყანაში რომ პასუხი გავცეთ მათ. მე არ ვამბობ აქ რევოლუცია და აქ ომს, მაგრამ ქართველი ხალხი უნდა დადგეს თეთრე, რადგან ჩვენ არ აყვავს მთავრობა, აღარ ყოლია მთავრობა. მე წლებია უკვე გავიდა და დავიღალე უკვე რასაც ქვია. დავიღალე უკვე რასაც ქვია, ქართველი ვეღარ ჩერდება თავის მიწაზე და გარბის სხვა ქვეყანაში მონად და აქ ჩადებულია პროექტი რომ ქართველებიდან დაიცვალოს საქართველო და მე არ ვიცი ვინ არის ის ქართველი ერის მოძულე რომელიც ამას აცნობს და აკეთებს და აქ არის დიდი ფული ჩადებული. არ არის გამორიცხული ამას უკან იდგეს ინგლისი და კიდევ სხვა ქვეყნები. ვარაუდობ ასე, იმიტომ რომ ჩვენ ევროპაში არასოდეს არ მიგვიღებდნენ. აი ეს პროექტი იყო ჩადებული. დიდი მადლობა. გავიგე ქალბატონო, სხვათა შორის ინგლისი და აგრეთვე ევროპის ქვეყნები თვითონაც განიცდიან მსგავს იქ უარესობა სხვათა შორის და ჩვენკენ ეს ტენდენცია იწყება ბოლო წლებია. იქ დიდი ხანია მიმდინარეობს და დიდი პროტესტია ხალხში და ამ მიზნით აქციებიც კი იმართება. მინდა გითხრათ. როგორ ვაიძულოთ ხელისუფლება რომ დაინახოს ეს საკითხი და რეაგირება მოახდინოს? რა მეთოდებს ხედავთ თქვენ გამოსავლისა? ეს მინდა გკითხოთ. მივიღეთ ინდური და არაბული ახალი წელი თბილისის და ბათუმის და დიდი ქალაქების ქუჩებში, ეს ძალიან მასშტაბური სურათი იყო სხვათა შორის და კადრებში ჩანს ეს და კიდევ გამოჩნდება. შევკრიბე ძალიან დიდი მასალა, მინდა გითხრათ და ამას ხედავთ საუბრის პარალელურად და რა არის ამ კადრებზეც თქვენი რეაქცია საახალწლო თბილისზე? ზარია ეთერში გისმენთ, გამარჯობა. დიახ, გამარჯობა. დიახ. მე გახლავართ ერთ-ერთი აქტიური მხარდამჭერი და როგორი თქვიან ერთ-ერთი ჩემი სერვერზე გადაიარა მათი ხელისუფლებაში მოსვლა. ოცნებას გულით. იყო დრო რომ უჭერდი მხარს. ახლა ერთი პერიოდი უჭერდით ყველანი, დიახ, მხარს. ო, კი. ახლა შემიძლია თქვა ის რომ თანამატანად უცხოელების წინაშე ჩვენ ხელისუფლებას უნდა დედის ტყნა. კარგით, კორექტულად არ შეიძლება ასეთი საუბარი. 5-5-7-88-55-88 თქვენი აზრით რატომ ახალისებს ქართული ოცნება უცხოელი მიგრანტების მიერ ქვეყნის ნელ ოკუპაციას? მორიგი ზარია, გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა. დიახ. იცით რთული სიტყვა, რთული კითხვა და რთული პასუხი ალბათ საჭირო. ბოდის მოვიხდი, მაგრამ სუსპარად გაგთხოვთ რომ
ჩემ ტელეფონს არ აქვს ინტერნეტი და შეიძლება რომ ოფისში მოვიდე და ვიდეო ჩავწერო. შეიძლება, რა თქმა უნდა შეიძლება ქალბატონო. და გაგახარა ღმერთმა. რაც შეეხება არაბულ ქალაქებს და ამ უცხოტომელების ჩამოსახლებას, ერთი წინადადებით გეტყვით, მაშინ ჩემო ახალგაზრდა ბატონო. ქართველების გაწყვეტაზე მუშაობენ. მადლობა. დიდი მადლობა. ჩვენი ქართველი ემიგრანტები წასული არიან უცხოეთში. ძალიან დიდი რიცხვია ქართველებისა, ვინც დატოვა სამწუხაროდ სამშობლო და იქიდან ინახავენ ოჯახებს. ამ ემიგრანტებსაც უდად ეკცევა ქართველებს ხელისუფლება ეუბნება, თქვენო ხმის უფლება არა გაქვთო, 1000 შეზღუდვას აწესებენ და აწვალებენ ამ ჩვენს ქართველ მიგრანტებს. დაბრუნების სურვილს და პერსპექტივას არ აძლევენ ქართველებს. სამაგეროდ საზღვარი ღია უცხოელებისთვის და ეს თვალსაჩინოდ კიდევ ერთხელ გამოჩნდა საახალწლოდ თბილისის ქუჩებში. ვიმეორებ, ეს კადრები თავისუფლების მოედანზეა გადაღებული, 99% არის უცხოელი. გადაკეტეს თავისუფლების მოედანი. რუსთაველის მოედანი გადაკეტეს გამზირი. ზარია ეთერში, გამარჯობა. გამარჯობა ბატონო. მოგესალმებით. როგორ ვაიძულოთ ხელისუფლება რომ მოგვისმინოს და გაითვალისწინოს ხალხის აზრი? არა, ხელისუფლების მოწმენასთან ნაკლებად პრემიოთ, მაგრამ ეს ბატონო მოვიდა, რატომ დაიმსახურეთ მონადებს. მე დავრეკე ადრე ეს ამი დაიწყებოდა შეგროვება ალბათ უცხარი. ძალიან ცუდად ისმის თქვენი ხმა. ძალიან ცუდად ისმის, იქნება ახლოს მიიწიოთ ტელეფონთან, არ ვიცი რა გითხრათ. გაითიშაო მანიშნებენ. სამწუხაროა, იქნებ ხელახლა დარეკოთ, პრაქტიკულად ვერ ვარჩევდით თქვენს სიტყვებს. 557 88 55 88 ტელერადიო კომპანია ობიექტივის პირდაპირ ეთერშია ინტერაქტივი. როგორ ფიქრობთ, რატომ ახალისებს ქართული ოცნება უცხოელი მიგრანტების მიერ ქვეყნის ნელ ოკუპაციას? კი, მძიმე შეკითხვაა ძალიან. და დაჟინებით, მტკიცებით ფორმაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ახალისებს ხელისუფლება ამ ყველაფერს. როდესაც საზღვრებზე არის თავისუფალი და უვიზო მიმოსვლა რიგ აზიურ და არაბულ ქვეყნებთან. როდესაც ვხედავთ ორი არაბული ქალაქების აშენების მცდელობას, რის პროპაგანდირებასაც ხელისუფლება ახორციელებს და იცავს ამ პროექტს, კი არა და თვითონ არის ჩართული ამ ყველაფერში. თბილისის ქუჩები, როდესაც უცხოელებით ივსება და აჭარა პრაქტიკულად თითქმის ხელში ჩაგდებული აქვთ თურქებს, აი აქ უკვე დაჟინებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ხელისუფლება ამას კი არ ებრძვის, არამედ ახალისებს. და აქვე ხაზს გაუსვამ მე, რომ ჩვენ არც ერთი ეროვნების წინააღმდეგ არ გვაქვს არანაირი მიუღებლობა, არანაირი მტრობა, ყველა ეროვნებას პატივს ვცემთ, მაგრამ ყველა თავის სამშობლოში იყოს. აქ საქართველოში ტურისტულად ჩამობრძანდნენ და შემდეგ დაბრუნდნენ უკან. ამ მასშტაბებს ჩვენი ქვეყანა ვერ გადაიტანს და ვერ გაუძლებს. მინდა ვთქვა, დიდი ქვეყნები შედარებით ერევიან ამას და მიგრაცია იმდენად თვალშისაცემი არ არის ალბათ, მაგრამ ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ, ვერ გავუძლებთ, ვიმეორებ. მაყურებელი თუ რადიო მსმენელია ხაზზე, გისმენთ? დღემშვიდობისა, გამარჯობა ქალბატონო, ეთერში ხართ. ტელევიზორს გამოურთეთ ხმა, მეც გილოცავთ, დიდი პატივისცემით, გილოცავთ შობას, გილოცავთ ახალწელს, სიკეთეს, სიხარულს, ყოველივე კარგს გისურვებთ. ხელახლა უნდა დარეკოთ, იმიტომ რომ ტელევიზორის ხმა შემოდიოდა და მხარვეზი იყო, სამწუხაროდ. ძალიან მნიშვნელოვან საკითხს ვსაუბრობთ, საინტერესოა მორიგი მაყურებლის თუ რადიო მსმენელის აზრი. გისმენთ? დღესვიდობისა, ისმის ჩემი ხმა, ბატონო ილია. თქვენი ხმა ისმის, ეთერში ხართ, დღემშვიდობისა. შემარცხრით, რომ უნდა თქოს თავისი ყოფნა ხელისუფლებაში გაახანძიონ, იმიტომაც მოყავთ ემიგრანტები. ყოველი ემიგრანტი არის ყობახიძე და დინარა ამომრჩეველი. ტელევიზორის ხმა გვიბრუნდება, იქნებ გამოასწოროთ. არა, მე მგონია იმისი დინარაზე კანტორიდან აკეთებენ. იმიტომ ხსირია ეგეთი ნოტა ჩემი არა. ხოლო სკრიპტი
კარგით. მადლობა ზარისთვის, გასაგებია. აბსოლუტური ყურადღებით გთხოვთ მიუდგეთ ამ თემას. ეთერში შემოსვლის წინ ტელევიზორის ან რადიომიმღების ხმა უნდა იყოს გამორთული ბოლომდე. ჩაწეული ან მოშორება ეკრანს არ არის საკმარისი. ხმა ბოლომდე უნდა გამოურთოთ ტელევიზორს იმავე წამს, როგორც კი ზარი გამოვა აღნიშნულ ნომერზე, რაც ეკრანზეა მითითებული. გამარჯობა, ეთერში ხართ. გამარჯობა. დიახ. დიახ. მიზეზი, პირველი მიზეზი. რითისაც ხელისუფლება ცდილობს, რომ გაიხარგრძლიოს შეიქმნას მარადიული ბატონობა. ანუ ქვეყანაში დაამკვიდროს მარადიული ბატონობა. და მეორე, ქართულთა გენოციდი ხორციელდება აქტიურად. და მესამე, რა მინდა გითხრათ? ჩვენ მოისმინეთ პატრიარქის ქადაგება. დიახ. მაგრამ არაჩანს ილია ჭავჭავაძის შეფასება უსხოელებთან დაკავშირებით, რომელიც ამბობს, უფულო ერი ფულიანი საძოვარია. თუხმით მოსულს გაუძელით, ფულითა და გარჯით მოსულს ვეღარ გაუძლებთ და ეს შენიერი წალკოტი ქვეყანა სხვისი საბრძანებელი გახდება. ის სურათებმა ჩამოხსნა ამ უზნეოებმა, ამ თაღლითებმა. ერთი კონცეფცია რომ არ გაითვალისწინეს ილია ჭავჭავაძის მოძღვრებიდან. მან დიდი პოლიტიკური მოძღვრება დატოვა საერთო თეორიის სახით. მადლობა ჩემო ბატონო თქვენს არისთვის. მე საეთერო ჯგუფს მინდა ვთხოვო, ერთი ფოტო გვაქვს ჩვენ და ეს ვაჩვენოთ მაყურებლებს თუ რადიო მსმენელებს. ხელოვნური ინტელექტის მიერ არის ეს ფოტო დამზადებული. სადაც ჩანს როგორი იქნება თბილისი რამდენიმე წელიწადში. გავადიდოთ თუ შეიძლება მთელ ეკრანზე ვაჩვენოთ რამდენიმე წელიწადში, აი მტკვარში რა ვითარებაა. ხელოვნურმა ინტელექტმა შექმნა ეს სურათი. თავისი პროგნოზი, როგორი შეიძლება იყოს თბილისის ამომავლად. არ ვიცი. კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ არც ერთი ეროვნების წინააღმდეგ ჩვენ არაფერი არ გვაქვს სათქმელი. მაგრამ ჩვენ სამშობლოში დიდი რაოდენობით უცხოელი შემოსვლას ვეწინააღმდეგებით. ეს არის აქ მთავარი პოზიცია, რა თქმა უნდა. ზარია ეთერში, გისმენთ? გამარჯობა ბატონო ილია. გამარჯობა. ეთერში ვარ, ხო შემოგვიყვეთ? ეთერში ხართ, გისმენთ? გილოცავ საყვარელო ხო? რაც დღესასწაულები იყო და კიდე რაც მოვა. დიდი მადლობა. ოჯახთან ერთად დავესწარ. დიდი მადლობა, მეც გილოცავ. რა იცით საქმე, უყურეთ ხდება ქართველების გაწყვეტა და განდევნა საქართველოდან. ნახეთ ეს ბიჭებს რო დაიჭირეს სუდანაშაულო ბიჭები. იცით რა? იმიტომ იმათი ეშინიათ მაგათ. იმიტომ არ უჩვენეს შემოგევლე. და ნახეთ რა ხდება, აი შეიძლება მთავარ პროსპექტზე, მთავარ იმაზე მაგათ ეგენი იყვნენ ჩვენი ყოფილი მტრები. ჩემი შვილი აქედან გაიქცა, ღვთისმოსავი შვილი მყავდა და გაიქცა აქედან, შვილო. ხო და აი ნახეთ ეგენი რაცა შვებიან, როგორ იმაშვებიან, როგორ ბაირამობენ, ან ბოდიში ამ სიტყვაზე. აი როგორ შეიძლება უყური აი ამ კადრების შემდეგ მთელი საქართველოს დღესვე უნდა გამოვიდეს. ესეც თბილისია, ირანელების აქცია. აი მთელი საქართველოს უნდა გამოვიდეს დღესვე. დიდი მადლობა. იმიტომ რამე რო იყოს ეგენი გაიქცევია შემოგევლე და მიგვატოვებენ ამათან. ამათ პირისკნა ეგენი მალე დაიწყებენ ჩვენი ეკლესიებიდან ჩვენი მღვდლების გამოდევნას. აი დაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვა. უყურეთ ნახეთ რა ხდება. მათიეთ რა ემოციები. მაგრამ უკვე აღარ შეიძლება ქართველების გაწყვეტა ხდება და განდევნა აქედან. დიდი მადლობა. ჩვენ გვაქვს ოფიციალური მონაცემები, რომლის თანახმადაც საქართველოში განსაკუთრებით ბოლო წლების განმავლობაში უფრო მეტი ადამიანი იღუპება, ვიდრე იბადება. ყოველ წელს ეს სტატისტიკა უფრო და უფრო მძიმდება. 10 შექმნილი ოჯახიდან 6 განქორწინებით სრულდება. ქართველები გარბიან ქვეყნიდან, მძიმე პირობებში უცხოეთში მუშაობენ და იქიდან ინახავენ ოჯახებს. ამ ფონზე კი ხელისუფლება უფრო მეტად ახალისებს ქართველების ქვეყნიდან წასვლას. ამბობს, რომ ზედმეტი ნაწილიო საზოგადოებისა, ვინც არ გვეთანხმება ჩვენს პოლიტიკას არ ეზიარებსო, წავიდეს უნდაო. ამას პირდაპირ პრემიერ-მინისტრი და პარლამენტის თავმჯდომარე არ ამბობენ, მაგრამ ამას ახმოვანებენ ქართული ოცნების
პროპაგანდისტები და იდეოლოგები სხვადასხვა სატელევიზიო ეთერებში. ამ დროს კი არაბული ქალაქებით დაწყებული საზღვრების ღიად დატოვებით დამთავრებული უამრავი სხვა პრობლემა გვექნება. ზარია ეთერში, გამარჯობა. ამაგებად. დიახ. ამაგებად. Viclam Çimen Baraklı'da გამარჯობა. Avanda Viclam Orteliya. Avanda Viclam Orteli. Ole mi söyledi? Avanda Viclam Orteli. Sonra tebrik ederim. Anladım. İle para koydu. Kapçalı koydu. Daha para koydu. Avanda. İle para koydu. Kayı uçursun bu bak. Avanda lütfen. Diyeceğim tebrik ederim. Hatta Çimen'e baramıyorum. Daha kaçırdı. Ben de kadar kaçırdım. დიდი მადლობა, ცუდად ისმოდა სამწუხაროდ 555-88-58 ტელერადიო კომპანია ობიექტივის პირდაპირ ეთერშია ინტერაქტივი. დღეს ასეთი შეკითხვა გვაქვს. თქვენი აზრით, რატომ ახალისებს ქართული ოცნება უცხოელი მიგრანტების მიერ ქვეყნის ნელ ოკუპაციას, რაც სახეზეა და როგორ უნდა ვაიძულოთ მთავრობა, რომ დაინახოს ეს საკითხი და მოახდინოს ამაზე რეაგირება და საერთოდ გაითვალისწინოს ხალხის აზრი გნებავთ არაბულ ინვესტიციებთან, ეგრეთ წოდებულ ინვესტიციებთან დაკავშირებით, გნებავთ მიწების უცხოელებზე გაყიდვასთან დაკავშირებით, თუ აი ამ ფაქტებთან მიმართებაში რა კადრებსაც ახლა ვხედავთ ეთერში, რომ მიგრანტებით სავსეა ქვეყანა. ინდური და არაბული ახალი წელი მოგვიწყვეს ქუჩებში. ეს იყო წლევანდელი ახალი წელი სინამდვილეში, ქუჩაში. ზარია ეთერში, გისმენთ? ალო. ეთერში ხართ, გისმენთ? იგენეცვალე. ეხლა მეორე თავრეკავშილო. დიახ. აი ეხლა რო ჩამოვყარეს ეს არაბები და ისინი. მაგრამ ეგენი მოქალაქეობასაც მიიღებენ მოქალაქეობას და ექშენია დღეს არჩევნებზე ნახოთ მაგათ რიგს არჩევნებში. ქართველები მაგათ ხმას აღარ მისცემენ. რუსები და არაბები იდგებიან არჩევნებზე რიგებში. აი დაიმახსოვრეთ თუ ასე არ იქნება, ძანა მამათ არ გავაგდეთ აქედან. მადლობა ქალბატონო. ხელისუფლებამ უკვე გვითხრა, რომ საქართველოში ცხოვრობს 4 მილიონამდე ადამიანი. საქსტატმა კვლევა ჩაატარა აღწერა მოსახლეობის და 4 მილიონი ხართო. რა თქმა უნდა, ეს არის არადამაჯერებელი იმ კუთხით, რომ ქართველების ნახევარი გაქცეულია ქვეყნიდან. ანუ თუ 4 მილიონი ვართ, ეს ალბათ უცხოელების ხარჯზე. და ეს უცხოელები შემდეგ შეყვანილი იქნებიან საარჩევნო სიებში და ხმას მიაცემინებენ. რომც არ მიაცემინონ ხმა და ადგილზე არ მივიდეს ეს უცხოელი, ისეთ მაღალ დონეზე აქვს დახვეწილი უკვე გაყალბების ტექნოლოგიები, რომ ადამიანი არც არის მისული და ხმა მიცემული აქვს თურმე. ეს ელექტრონული მოწყობილობებით აი ასე წარმოაჩენენ. კი, ამისთვისაც ემზადებიან. ეს არის ფეოდალიზმი, როდესაც შენს ქართველს, შენი ქვეყნის მოქალაქეს ეუბნები წადიო, თუ არ მოგწონვარ და არ მეთანხმებიო, ხოლო თუ ჩემი მონობის ქვეშ დარჩენა გინდაო, მაშინ ყველაფერში უნდა დამეთანხმო. მე გავმდიდრდები, სასამართლო, ბიზნესი, მედია, ყველაფერი ჩემი იქნებაო და შენ მონა იყავიო. ამ პირობას უნდა დაეთანხმო, გვეუბნებიან. აი ეს არის ფეოდალიზმი ზუსტად, რასაც ახლა ჩვენ ხედავთ სამწუხაროდ. და ეს ორი არაბული ქალაქი აგრეთვე დაღუპვა ქვეყნისა დღეს რა სურათიც გვაქვს ამის ფონზე. ეს უარესობას მოიტანს მომავალში. ჯერ ერთი გარემოს გაანადგურებს, რა გეგმაც არსებობს, კრწანისის ტყეპარკის გაჩეხვა და განადგურება და იქ არაბული ქალაქის აშენება. შემდეგ გონიოში უნიკალური მიდამოების გაჩეხვა და იქ აშენება ქალაქების. ეს გაანადგურებს გარემოს. და გარემოსთან ერთად ქართველსაც მოსპობს ამ ქვეყანაში ნელ-ნელა დროთა განმავლობაში და ოკუპაცია სიტყვა, ასეთი მძიმე სიტყვა, ამიტომ ვიხმარე მე დღევანდელ ინტერაქტივში. რატომ ახალისებს თქვენი აზრით ქართული ოცნება უცხოელების მიერ საქართველოს ნელ ოკუპაციას? ეს კითხვა გვაქვს. გისმენთ, ეთერში ხართ? ტელევიზორის ხმა ბრუნდება. ისაუბრეთ ან დაგემშვიდობებით? გასო, ერთი რა მინდა გითხრათ ჯიგარო. დიახ. გასო, ეს რო გეუბნებით რომ აი ქართულმა ხალხმა, ლეხმა ხალხმა რა უნდა გააკეთოს?
სად არის ან თქვენი პოლიცია, ან თქვენი ჯარი? აი, უნდა გადააგდონ რა გადააყენონ ვინც არიან, სათავეში ვინც არიან. ესე როგორ შეიძლება კაცო? სულ გაგვწყვიტეთ რა, აღარ შეგვიძინა ხალხსა და. სად არის ჯარი, სად არის, რატო არ გამოდის, რატო არ ეუბნებიან, რატო თავში ჩაუკაკუნან და უთხრან რომ კაცო ეს არ შეიძლება კაცო. აი ეს არის ჩემი სათქმელი. დიდი მადლობა. თითოეულ მოქალაქეს აქვს დიდი ძალა საკუთარ ხელში. გნებავთ ის რომ არჩევნების თემა, არჩევნებზე თუ მთელი მოსახლეობა მივა, კი, ყოველთვის ყალბდება რაღაც პროცენტულად, მაგრამ მთელი მოსახლეობა თუ მივა 90% მაინც ვერ მოხდება იმ დოზით გაყალბება არჩევნების. ამიტომ აქციებზე უნდა ვიაროთ. დავანახოთ ჩვენი სათქმელი, ჩვენი ხმა გავაგონოთ. ეს არის მთავარი, ჩემი აზრით. თქვენ რა პირობებს აყენებთ, ესეც გააჟღერეთ დღევანდელ გადაცემაში და როგორ გავაგონოთ ხელისუფლებას უფრო კარგად ხალხის ხმა, რა იდეები გაქვთ. მივიღეთ ჩინური და არაბული ახალი წელი, კარგად გამოჩნდა წელს. თბილისის ქუჩებში ესეც თავისუფლების მოედანზეა გადაღებული. გადაკეტეს თავისუფლების მოედანი არაბებმა, ინდოელებმა და სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქეებმა. რატომ ახალისებს ხელისუფლება ამ ყველაფერს? ზარია, გისმენთ? ხო და გისმენთ და მეც მაგას გეუბნებით რომ მოგვაცილეთ ეს ბიძინა ივანაშვილი. მოგვაცილეთ. აღარ დაამთავრა თავისი მოღვაწეობა. მოგვაცილეთ, ეგ არ არის ქართული, მაგას წვეთის სისხლი არა აქვს. დიდი მადლობა ზარისთვის, გასაგებია თქვენი სათქმელი. მე ძალიან ცუდად ხვდება გულზე, რომ აი არაბულმა კომპანია Eagle Hills-მა დიდი მასშტაბებით დაიწყო რეკლამების გაშვება არაბულ ქვეყნებში და უცხოეთში, სადაც მოუწოდებს ხალხს, რომ ჩამოვიდნენ საქართველოში, ეს თქვენი მეორე სამშობლო გახდებაო, იყიდეთ აქ ქონებაო. სხვადასხვა არაბი მეწარმეები, უძრავი ქონების გამყიდველები დიდ რეკლამას ანთავსებენ ინტერნეტში და ტელევიზიით არაბეთში, რომ ჩამოვიდნენ საქართველოში და აქ იცხოვრონ. ძალიან ცუდი რამ ხდება, აი ახლა ჩვენი საუბრის პარალელურადაც ეს რეკლამები გადის არაბეთში და მოუწოდებენ, რომ აქ მოვიდნენ და მოქალაქეობას და ბინადრობას ადვილად მიიღებთო. თუ კი $100,000 მაინც დახარჯავთ მინიმუმო. აი ასეთი ტექსტებია. ბათუმი, თბილისი ეს ორი ქალაქი აქვთ ჯერჯერობით მთავარ მიზნად. სხვა მიზნებიც აქვთ, მაგრამ ეს განსაკუთრებით ბათუმი და თბილისი აინტერესებთ. ზარია ეთერში გისმენთ? ალო, გამარჯობა. გამარჯობა. ამაზე რა არის საქართველოს არც ერთი პარტიი ამ ახალგაზრდა არ მეკავს თქვენ ტელევიზიაში. რომელ ტელევიზიაში რეკავენ ახალგაზრდები, თქვენ თუ უყურებთ სხვა ტელევიზიებს, რადიოსადგურებს თუ უსმენთ, სად რეკავენ? სხვაგან არ არის დარეკვები და თქვენთან არის პირდაპირ. დიახ, ამას უყურებთ ძალიან მარტივად, ჩემო ძვირფასო ბატონო, ახალგაზრდების უმეტესობა ასეთი ფორმატის გადაცემებში არ იღებს მონაწილეობას. არ ვიცი რატომ, უფრო უპირატესობას ანიჭებენ სოციალურ ქსელებს, სადაც იქ უფრო აქტიურობს ახალგაზრდობა, თორემ ჩვენ ახალგაზრდობა გვიყურებს ძალიან ბევრი. მაგრამ უფრო მეტი გვიყურებს ბუნებრივია უფროსი თაობის წარმომადგენელი და ჩვენ ეს გვიხარია. უფროსი თაობის წარმომადგენლები გამოირჩევიან თავიანთი გამოცდილებით, ცხოვრებისეული სიბრძნით და ეს ყველაზე საინტერესო და მნიშვნელოვანია ჩვენს დღევანდელ დროში და ესეთერიც იმით არის გამორჩეული და განსაკუთრებული, რომ ასეთი ადამიანების აზრი ისმის. და ახალგაზრდებს რაც შეეხება, მათი უამრავი წერილი მოგვდის სხვათა შორის ინტერნეტის მეშვეობით. ზარია ეთერში გისმენთ? დიახ, არაფერი არ გამოგვივა. თუ სათავე არ გავანადგურეთ უვედურების. ყველაფერი უვედურებას სათავეში ხომა, გასო სათავე ხომა უვედურებას. ყველა ღორისდება ვიხმაროთ ეს კაცი ამ ხის კარი ვარ და მომეცით იარაღი და პირდაპირ მე მინდა კარგით ეს იარაღი არ გინდათ რა. დიახ, განაგრძეთ. კარგით, გასაგებია ქალბატონო თქვენი მოსაზრება, იარაღი მიუღებელია, ღმერთმა გვაშოროს, არ გვჭირდება. ჩვენ მშვიდობით, სუფთა ხელებით, მოქმედების და ბრძოლის მომხრე ვართ და ყოველთვის იმარჯვებს სუფთა ხელები და სუფთა გულები იმარჯვებენ. სოფლიო გამოცდილება გვაჩვენებს ამას.
ვინც ძალადობით, უბედურებით და ბოროტებით სადმე მივიდა ან იმოქმედა, ყველა ბოლოს დამარცხდა. ამიტომ გამოვრიცხოთ ყოველგვარი ძალისმიერი მეთოდი, სიკეთით, სუფთაგულებით, მშვიდობიანი საპროტესტო გამოსვლებით და უპირისპირდეთ იმ ბოროტებას, რაც სახეზე გვაქვს. თქვენი აზრით, რატომ ახალისებს ქართული ოცნება უცხოელების მიერ ქვეყნის ნელ ოკუპაციას? არაბული და ინდური ახალი წელი თბილისის ქუჩებში. როგორ ვაიძულოთ ხელისუფლება მოახდინოს რეაგირება და უკან დაიხიოს თუნდაც არაბულ ქალაქებთან დაკავშირებით. ან ჩაკეტოს საზღვრები, გააუქმოს უვიზო მიმოსვლა რიგ არაბულ და აზიურ ქვეყნებთან. ზარია ეთერში, გისმენთ, ეს არის ჩვენი თემები დღეს. ჰალო. გისმენთ, ეთერში ხართ. თავის ფეხით ვიდეო ჩვენი გოგონები არაბეთში რომ იქ დაუწენ არაბებს და აქ ახლოში მაინც ეყოლებათ. მე ვერაფერს იტყვით. რა ეხება ფეგალაცებას სულთა ნაციონალისტებს მგონეს რა ორეული. კარგით ბატონო, აი ეს ბოროტება იგრძნობოდა თქვენ სიტყვებში, რომ ქართველი გოგონებიო არაბეთში მიდიანო და აქ თუ ჩამოვლენ არაბები, მერე რა მოხდაო, ახლოს მაინც ეყოლებათ. ნუ აი ეს ცინიზმი, ეს ირონია, ეს ბოროტი საუბარი ძალიან უხერხულია თქვენი ასაკის პიროვნებისგან, ჩემო ბატონო, ხმაზე გცნობდით მე, გიცანით რომ ასაკში მყოფი პიროვნება ხართ. ნუ ახლა ყველას რომ ნაციონალს და აგენტს ეძახიან, ეს გავიგეთ უკვე, ვინც ქართულ ოცნებას არ ეთანხმება. ყველა ნაციონალია თურმე. სინამდვილეში ქართული ოცნების წევრების 95% ნაციონალური მოძრაობიდან არის პორტირებული. აბა გადავხედოთ მინისტრთა კაბინეტს, ნახევარი ნაციონალური მოძრაობიდან არის, მილიონერები არიან აგრეთვე ესენიც. მერებს გადავხედოთ, გამგებლებს, მთავრობის შიდა სტრუქტურას. ნაციონალური მოძრაობიდან არის პორტირებული მთელი ქართული ოცნება. ანუ ჩავთვალოთ, რომ ნაციონალური მოძრაობა უკვე დაბრუნდა, უბრალოდ სახელი ქვიათ სხვა. ქართული ოცნება დაირქვეს. ზარია ეთერში, გისმენთ? ალო? გამარჯობა. გამარჯობა დგინაცოლე. ერთადერთი რაც შეიძლება ამ ქართულ ოცნებას მოელიოს, გაერთიანება არის აუცილებელი. გაერთიანება, ხო? მხოლოდ გაერთიანება არის აუცილებელი. ამაზე ასენი მოსულები არა ფულის გასაკეთებლად. სხვა არაფერს არ აკეთებენ. და არც გაკეთდება არასოდეს არაფერი. თუ კი დარჩებიან. მადლობთ. დიახ, დიდი მადლობა. მოკლედ ჩვენ ვიღებთ უახლეს ინფორმაციას, რომელიც საინფორმაციო სააგენტოების მეშვეობით ვრცელდება ამ წუთებში. პროკურატურა ავრცელებს განცხადებას, რომ ირაკლი ღარიბაშვილს 5 წლით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. აგრეთვე 1 მილიონი ლარის ოდენობით ჯარიმის გადახდა მოუწევს ყოფილ პრემიერ-მინისტრს. ვიმეორებ, ირაკლი ღარიბაშვილს 5 წლით თავისუფლების აღკვეთა განესაზღვრა, პატიმრობა. 557-88-55-88 ეს ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერია, პირდაპირ ეთერში ვმუშაობთ, უსმენთ ტელერადიო კომპანია ობიექტივს, ვსაუბრობთ მიგრანტებზე და საახალწლოდ გადავსებულ თბილისზე ამ მიგრანტებით. თუმცა ეს სურათი ისედაც იყო მთელი წლის განმავლობაში, თვალსაჩინოდ გამოჩნდა საახალწლო დღეებში, როდესაც ისინი თავისუფლების მოედანზე შეიკრიბნენ და დავინახეთ მასშტაბები. ზარია ეთერში, გისმენთ? ალო. ეთერში ხართ, გისმენთ? გამარჯობა. მეც გილოცავთ. ახლა ძალიან ცუდად ისმის, ქალბატონო, ხმამაღლა ისაუბრეთ. გაითიშა როგორც მაანიშნებენ, იქნებ ხელახლას სადოთ. თქვენი აზრით, რატომ ახალისებს ქართული ოცნება მიგრანტების მიერ ქვეყნის ნელ ოკუპაციას? აი, ესეც თბილისია, ეს კადრებში რაც ჩანს, ვიმეორებ მათთვის, ვინც ახლა შემოგვიერთდა, ირანელები მართავენ აქციას. მოთხოვნები აქ საინტერესო შეიძლება ნაკლებად არის ჩვენთვის, მაგრამ ისინი ამბობენ, რომ უერთდებიან ირანში მიმდინარე პროტესტს, მაგრამ ფაქტი თვითონ, რომ უკვე აქციებიც იმართება უცხოელების მიერ ორგანიზებული, აი ეს ცოტა არ იყოს იწვევს
უსიამოვნო განცდა შეიძლება მე ვწდები და არ არის ამაში პრობლემა, მაგრამ შემეხმიანეთ და მითხარით. გისმენთ? ეთერში ხართ. გაითიშა ზარი ამ ფონზე კვლავ გრძელდება აქტიური საუბარი ორი არაბული ქალაქის აშენებაზე თბილისში, ანუ კრწანიში და გონიოში, ბათუმთან ახლოს. ხელისუფლება მთელი ძალებით ლობირებს ამ არაბულ პროექტს და ყველას მოღალატეს, ნაციონალს, მტერს, გამყიდველს, სხვადასხვა იარლიყებს გვაწებებენ, გვებრძვიან ყველანაირი მეთოდით, ვინც ვებრძვით ჩვენს არაბულ ქალაქებს. ეს არის მოცემულობა, ნახოთ ვინ გაიმარჯვებს, სიმართლე თუ სიცრუე. ქართველი ხალხი თუ დროებით ხელისუფლებაში მომჯდარი, ძალის გამოყენებით მომჯდარი ქართული ოცნება. ზარია ეთერში, გისმენთ? გისმენთ? კვლავ გაითიშა, ტელევიზორის ხმა ბრუნდებოდა ალბათ და ავტომატურად თიშავენ ასეთ დროს. როგორ ვაიძულოთ ხელისუფლება, რომ ხალხის აზრი გაითვალისწინოს? ესეც ერთ-ერთი იქვე კითხვა გვაქვს. ზარია ეთერში, გისმენთ? კვლავ ტელევიზორის ხმა ბრუნდება, გავთიშოთ ეს ზარიც. ტელევიზორის ხმა ბრუნდებოდა, ხელახლა დარეკეთ. ტელევიზორის ხმა უნდა გამოურთოთ. ეს თბილისის საერთაშორისო აეროპორტია ახლა კადრებში რაც ჩანს, აქ უცხოელმა, რომელიც ჩამოვიდა საქართველოში, დიდ დარბაზში, გამართა რაღაც სკანდალი. სკანდალი მოაწყო. ხელში დაიკავა ლეპტოპი და გაურკვეველ ტექსტს ყვიროდა. ის დააკავა შემდეგ პოლიციამ. ზარია ეთერში, გისმენთ? ილია ხელმეორედ შემოვედი შვილო და მინდა მივმართო ივანიშვილ კობახიძე. ივანიშვილ კობახიძე, ჩვენთვის ქართველებისთვის ჩვენ მიწაწყალზე ცენტრში მიტინგების გამართვა აკრძალულია. და უცხო ტომელთათვის შესაძლებელია ყველაფერი. დაშვებულია. ღმერთის გეშინოდეს, ღმერთის. თორე ადრე თუ გიან მოგაგებს უფალი. დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ იმ ახალ ამბავს, რომელიც ვრცელდება. საქართველოს პროკურატურამ ყოფილ პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილთან საპროცესო შეთანხმება გააფორმა, მას სასჯელის სახედ და ზომად 5 წლით თავისუფლების აღკვეთა განესაზღვრა. ასევე დამატებითი სასჯელის სახით დაეკისრა ჯარიმა 1 მილიონი ლარის ოდენობით. როგორც ჩანს, ირაკლი ღარიბაშვილს აპატიმრებენ და 5 წლით თავისუფლების აღკვეთა იქნება მისთვის განსაზღვრული. ეს არის ბოლო ამბავი, რომელიც ვრცელდება. 5-5-7-88 55-88. ზარია ეთერში. გისმენთ? გამოვთეთ ტელევიზორ. დაიწყეთ საუბარი, ეთერში ხართ. ილია. დიახ. ილია. ეთერში ხართ, შეგიძლიათ ისაუბროთ, ილია გელაპარაკებათ. კი, კარგი. ილია, დამიგდა ყური ერთი წუთით მომისმინე. აი, შენი საუბარი თუ არ მომწონდეს, შვილებს ვიცავარ. აი, ისეთი წარმომადგენელი კაცი ხარ. ისეთი პიროვნება ხარ. აი, რუეხები, აი, ყოველ იმა გაჭმრებულს, რუეხები და როიმაშობი, ამაზე უკეთესი არაფერი არ გამოვა. მადლობა. აი, დიახ, განაგრძეთ, დაასრულეთ, რო გვეწურება თან. გაითიშაო მამანიშნებენ. მადლობა თქვენ ასეთი სიტყვებისთვის. ხშირად ისეთი შეურაცხყოფები მოდის ხოლმე, რომ ადამიანს უხარია მაინც პოზიტიური შეფასების გაგონება და კიდევ ერთხელ მადლობა თქვენ. ინტერაქტივს დღეს ამით ვასრულებთ. ილია ჩაჩიბაია ვუძღვებოდი გადაცემას. მადლობა საინტერესო ზარებისთვის, საინტერესო პოზიციებისთვის. ჩვენ ბევრი ბრძოლა და მოქმედება მოგვიწევს ამ ყველაფერთან დაკავშირებით. მხოლოდ საუბრით შედეგი ნაკლები იქნება. საუბრით შეიძლება გავაგონოთ ხელისუფლებას ხმა და დავანახოთ ჩვენი პოზიცია და ისმენენ ამ გადაცემებს როგორ არა. ობიექტივმა წლების განმავლობაში იმდენი იბრძოლა და იჩხუბა უსამართლო ფასებზე, ახლა ხელისუფლებამ გაიგონა ეს და თქვენს რომ რაღაც რეაგირებას მოვახდენთო. ნახოთ, იმედია რეაგირება იქნება, რისი იმედიც ყველას ნაკლები გვაქვს ალბათ.
ბევრი ასეთი სიტყვები იყო და შედეგი ნაკლები. თუმცა ბრძოლა წინ არის, მშვიდობიანი ბრძოლა ჩვენი ქვეყნის ინტერესების დასაცავად. ნახვამდის, გემშვიდობებით, ხვალამდე.